არ მიცნობთ, ან ტელევიზორს არ უყვებთ, ან გაზეთებს არ კითხულობთ, მე ლილი ფულარიანი ვარ, ციფრული ტექნოლოგიების სპეციალისტი, ესე პროფესიით და ჰობით სოფად ცხოვრობ ქალებში ტალანტის აღმოჩენისა და განვითარების სპეციალისტი. ეს ჩემი სურვილი. ვიქნებოდი. მე ვარ დიმელი, ამ სოფელში გავიზარდე და 13 წლის რომ ვიყავი, დედა ჩემი წავიდა ემიგრაციაში და მე ჩემს დევს გავყავი ქალაქში. და სულ რაღაც 2 წელია, 2 წელიწად ნახევარი, რაც ჩემ მშობლიურ სოფელს დაუბრუნდი. მოვწადით ნინა სოულში. დიმელი ქალები არის საინიციატივო ჯგუფი, რომელიც ცდილობს, რომ აგროტურიზმის და განათლების გზით გააძლიეროს დიმელი ქალები და გოგოები. დიმელი ქალები მტოქვია ამ ორგანიზაციას და არა დიმელები, იმიტომ რომ როგორც ყველა იმერული სოფელი, ეს სოფელი თითქმის დაცლია ქალებისგან. იმიტომ რომ უმრავლესობა არის ემიგრაციაში წასული, როგორც მაგალითად დედაჩემი, იმისთვის რომ ეს სოფელი არ ჩინონდა. აქ ვინცა ვართ დარჩენილები, მგონია რომ უნდა შექმნათ კარგი ბაზა იმისთვის, რომ ეს ქალები როცა დაბრუნდებიან, ან ვინც აქ ცხოვრობს, ამ ადამიანებს მიცეთ აქ შრომის мотиваცია. ფაში სოციალიზაციის სივრცე არ არსებობს. ანუ ქალები მხოლოდ 11 სამზარეულოში თუ შეიკრიბებით და სამზარეულოც არ არის ისეთი სივრცე, სადაც შეგიძლია თუმზარეული არ ხარ რეალისტე და ამიტომაც გავწყვეტ რომ შევკრებილიყავით სხვა ქალებით შემოგვეერთებინა და ბირჟის გარდა სოფელში რაიმე საკომუნიკაციო ადგილი გაგვეჩინა. და ამას მოყვა შემდეგ რაღაცა ბიბლიოთეკაში აქტივობების დაგეგმვა, დიმის ღია კინოთეატრი და სხვა აქტივობები. დიდი მედი მაქვს რომ მომავალში საჯარო თავშეყრის ადგილების გვექნება და თავისი საგანმანათლებლო და სხვა ფუნქციებით. მე მყავს ძალიან კარგი მეგობრები, რომლებიც ყოველწლიურად ახალწელს აწყობენ საიდუმლო სანტას გამოწვევას და აქ არის ის რომ სულად უცნობი ბავშვის წერილს იღებ და შეგიძლია გახდე მისი სანტა ან თოვლის ბაბუა. დაახლოებით 70 ბავშვის წერილი მივიღეთ. შეიძლება დავიწყოთ? დიმელი ქალების წევრები, ვინ ჩართულები იყვნენ, ხო? ელფებო აქეთ. აი თავის ბაბუა დაიღეთ მაშინ. USAID-ის სამოქალაქო ჩართულობის პროგრამაში ერთი წელია ჩართული ვარ და ძირითადად ჩემი და სხვა ქალების განათლებას მოახმარეთ ეს რესურსები. მათ შორის საზღვარგარეთაც ვიყავი crowdfunding-ის, ანუ სახალხო დაფინანსების კონფერენციაზე და ეს ძალიან დამეხმარა, რომ ჩემი სოფლის კი არა, არამედ არ ვიცი, რაღაცა საერთაშორისო მასშტაბით შევხედო იმ პროცესებს, რასაც მე ჩემ სოფელში ვაკეთებ.